ირაკლი ღარიბაშვილს მილიონი ლარის ოდენობის გირაო შეეფარდა, მან ეს თანხა 30 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს. მოსამართლემ პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. აღკვეთი ღონისძიების შეფარდების საქმეზე სხდომა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. დეტალებით ანა ბროლაძე შემოგვიერთდება ახლა მოამბის პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ? ანა, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ? პროცესი დასრულებულია. წინა სასამართლოს სხდომა შედგება 16 დეკემბერს 2 საათზე. ირაკლი ღარიბაშვილმა ისე დატოვა სასამართლო, რომ მას მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია და საქმესთან დაკავშირებით შეფასებებით შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ ადვოკატები შემოიფარგნენ კომენტარის გაკეთებით. აღსანიშნავია, რომ მათაც არ უსაუბრიათ ბევრ დეტალზე. მათ ახლა ჩაბარდათ 4 ტომის საქმის და ექნებათ შესაძლებლობა გაეცნონ რას ზედაყრდნობით ედავება ამ შემთხვევაში დანაშაულს საგამოძიებო უწყება ყოფილ პრემიერ-მინისტრს. 4 ტომი მოწმეთა მტკიცებულებები, უძრავ-მოძრავი ქონების ამადასტურებელი დოკუმენტები, დეკლარაციები, რომელიც თავად ღარიბაშვილს აქვს წარდგენილი და სახლის შხრეკის ოქმები. მთავარი შეკითხვები ამ შემთხვევაში ყოფილი მაღალჩინოსნის მიმართ არსებობს იმის გამო, რომ მას ჰქონდა ინტერესები ღვინის ბიზნესში და ეს ინტერესები არ დათმო სახელმწიფო თანამდებობის დაკავების პარალელურად და სწორედ ესე ფარულად ხდებოდა თანხის ბიზნესიდან გამომდინარე თანხების მიღება, რომლის დეკლარირებაც არ მომხდარა შემდგომ დოკუმენტებში და სწორედ ამას ედავება საგამოძიებო უწყება ყოფილ პრემიერ-მინისტრს. აღსანიშნავია, რომ გირაოს შუამდგომლობა დააკმაყოფილა დღეს მოსამართლე ეკა ბარბაქაძემ 30 დღე აქვს ირაკლი ღარიბაშვილს იმისთვის, რომ საგამოძიებო უწყების მიერ მოთხოვნილი 1 მილიონი ლარი გადაიხადოს და პარალელურად დაცვის მხარე დაეთანხმა ასევე შუამდგომლობას, რომ მან ჩააბაროს პასპორტი და თავი შეიკავოს, აეკრძალოს უпростоრად საქართველოს საზღვრის კვეთა. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვუსმინოთ იურისტებს, რომლებიც დაიცავენ ირაკლი ღარიბაშვილის ინტერესებს, მათ თქვეს, რომ მას შემდეგ რაც გაეცნობიან საქმის მასალებს, უფრო მეტი ექნებათ სასაუბრო. ისა თუ არა ბატონმა ირაკლიმ ჩვენება, ცალსახად განმარტავთ ამ კითხვაზე, რომ ბატონ ირაკლის არავის წინააღმდეგ ჩვენება არ მიუწევს. ბრალდებასთან დაკავშირებით განმარტეთ ამ შემთხვევაში დაცვის მხარემ და ეს სასამართლო პროცესზეც განმარტეთ, რომ ბატონ ირაკლი ცნობს თავს დამნაშავედ, ეთანხმება ბრალს იმ ნაწილში, რაც დაკავშირებულია მისი მხრიდან უკანონო შემოსავლების მიღებაში, რაც ებმის მის იმ პერიოდს, როდესაც იგი კერძო სექტორში იყო, ბიზნესში იყო დაკავებული და შემდგომ პერიოდს, როდესაც ის იკავებდა მაღალ პოლიტიკურ თანამდებობას, ასევე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, იყო კითხვები თუ რატომ შეეფარდა აღკვეთის ღონისძიების სახით გირაო. აღკვეთის ღონისძიების გამოყენების დროს სასამართლო და ბრალდების მხედველობაში იღებს ძალიან ბევრ გარემოებას და არც ერთი საქმე არ გავს ერთმანეთს. როდესაც ადამიანი თანამშრომლობს გამოძიებასთან, როდესაც ის არ ემალება გამოძიებას, ეთანხმება ბრალს და იხდის მნიშვნელოვანი მოცულობის გირაოს, პატიმრობის ნაცვლად ნაკლებად მძიმე აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხი არის პროცესუალური სტანდარტი. მას ბრალი წარედგინა კონკრეტულად 2016 წლის შემდეგ, როდესაც ის იყო პირველი პრემიერ-მინისტრი. დატოვა ერთი წამით. მან დატოვა თანამდებობა, ის წავიდა კერძო ბიზნესში. კერძო ბიზნესში თავისი შემოსავლე, რა თქმა უნდა, ბიზნესში ქონდა. თქვენ მოგეხსენებათ და მისი ბიოგრაფია ცნობილია, საჯაროა, რომ ამ პერიოდში ჩინურ სოლიდურ კომპანიასთან ქონდა კიდევ მას ურთიერთობა, საიდანაც ქონდა ძალიან სოლიდური შემოსავლები. როდესაც მეორედ მოხდა ირაკლი ღარიბაშვილის მობრუნება პოლიტიკაში და ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რა ვითარებაში და რა პირობებში მოხდა ეს ყველაფერი, მას ეს არ სურდა, ეს არ იყო მისი მიზანი, მაგრამ მოხდა, აიძულეს არა, მაგრამ მოხდა. მისი ნების გარეშე ვერავინ ვერაფერს ვერ აიძულებდა, მაგრამ ერთია ნება და მეორეა, როცა თვითონ დააყენებ ამ საკითხს. აქედან გამომდინარე, აი ამ პერიოდში გამოძიება სწორედ იმას ედავება, რომ დღეს, როდესაც მისი ჩხრეკის შედეგად ამოღებული ხო გარკვეული თანხა, იცი 6 მილიონი ძალიან გეტყვით ახლა ეს არის 2016 წლიდან დღემდე ბიზნეს წარმოებით მისი საკუთარი ბიზნესიდან შემოსული თანხები, აი ეს არის სწორედ დაუსაბუთებელი ქონება და ამ პერიოდს მოიჩავს ამ პერიოდს. აი ეს არის, ამიტომ აქვს წარდგენილი ბრალი და აი ეს აღიარა.
ადვოკატებმა დღეს საკუთარ სიტყვაში და მოსამართლესადმი მიმართვაში ხაზგასმით აღნიშნეს, რომ ირაკლი ღარიბაშვილს ბრალი აქვს დაყენებული უკანონო შემოსავლის ლეგალიზებაზე და არა სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაზე ან ზეგავლენის მუხლები, ვინმე ზეგავლენის მოხდენას არ ედავება მას გამოძიება ან ქურდობას ან მითვისებას და ამაზე ჰქონდა ხაზგასმა, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ ადვოკატს, რომელიც დაიცავს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ინტერესებს. თავად ირაკლი ღარიბაშვილს დღეს არ უსარგებლია სიტყვის უფლებით, მხოლოდ რამდენიმე ფრაზით შემოიფარგლა დღევანდელ სხდომაზე. მოგვესალმა ჟურნალისტებს და იხუმრა ხომ არ გსურდა მისთვის ადგილის გაცვლა. ამის შემდეგ, როდესაც წარმოთქვეს სიტყვები პროკურორმა და ადვოკატებმა, მოსამართლემ კითხა ადასტურებდა თუ არა ის ეთანხმებოდა თუ არა ბრალს, რასაც ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ ეთანხმება წარდგენილ ბრალს, ხომ არ სურს რაიმეს დამატება, ასეთი იყო მოსამართლის კითხვა, რაზეც პრემიერ-მინისტრმა ყოფილმა უპასუხა, რომ მას დასამატებელი არაფერი არ აქვს და მას შემდეგ, რაც დატოვა სხდომათა დარბაზი, ჟურნალისტების კითხვის პასუხად ვის წინააღმდეგ მისცა ჩვენება, ყოფილმა მაღალჩინოსანმა თქვა, რომ ჩვენება არავის წინააღმდეგ არ მიუწია. ასეთი არის მოცემულობა, რომელიც დღეს იყო საქალაქო სასამართლოში. დღეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ქართული ოცნების ყოფილი მაღალჩინოსნის მიმართ არსებობს კითხვები და დაწყებულია ეს სამართლებრივი პროცედურები. ქართული ოცნების წევრები, ყოფილი თანაგუნდელები ირაკლი ღარიბაშვილის საუბრობენ, რომ სამწუხარო პროცესებს ადევნებენ თვალს, თუმცა მათი სათქმელი არის ის, რომ კანონის წინაშე არის ყველა თანასწორი. ძალიან სამწუხარო და დასანანია, როდესაც ვისმენთ განცხადებებს, ამ ტიპის განცხადებებს შენ ყოფილ თანაგუნდელთან დაკავშირებით. ირაკლის ძალიან დიდი ხანია ვიცნობ, 2012 წლიდან ერთად მოვდივართ, ჩვენი თანამებრძოლი იყო. და რა ვიცი, ძალიან მწყდება გული, აღნიშნული ფაქტი, რასაც ვისმენთ ბოლო დღეების განმავლობაში, ძალიან სამწუხაროა, დასანანია. მე დამატებით ვერაფერს ვერ ვიტყვი, დაველოდოთ შესაბამის უწყებებს და გამოძიებას. ყველა კითხვას ბუნებრივია გამოძიებამ უნდა გასცეს პასუხს და ჩვენ იმედი მაქვს, რომ აი ამ გამოძიების მიმდინარეობისა და სასამართლო პროცესების პარალელურად სრულად გვექნება საშუალება იმისა, რომ მოვისმინოთ დეტალები, ასევე ყოფილი პრემიერ-მინისტრის ახსნა აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით, მით უმეტეს, რომ ჩვენ მოვისმინეთ გუშინ, რომ იგი სრულად თანამშრომლობს გამოძიებასთან. ფაქტი ნამდვილად ძალიან მძიმეა, როგორც ემოციურად, ასევე პოლიტიკურად, თუმცა ის, რომ ის უკვე თანამშრომლობს გამოძიებასთან, შეიძლება ითქვას, ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი არის იმისთვის, რომ სრულად გამჭირვალეთ და ასე ვთქვათ, მიუკერძოებლად წარიმართოს მთელი ის პროცესი, რასაც ამ საქმესთან დაკავშირებით წარმართავენ ძალოვანი სტრუქტურები. თქმა უნდა, ძიმე არის ბრალდება, ძიმე არის თვითონ ასე ვთქვათ, ადამიანური კუთხით, მეცაც გეტყვით, პოლიტიკური კუთხითაც ძალიან ძიმე არის. მოდი ამას დავარქვათ ერთგვარი რევოლუცია, რომელსაც სახელმწიფო და ხელისუფლება ახორციელებს, რათა საქართველოში არა მარტო კორუფციასთან და კორუფციულ საკითხებთან დაკავშირებული საკითხები, არამედ ზოგადად თვითონ ქვეყნის მართვა, თვითონ ქვეყანაში ასე ვთქვათ, პოლიტიკური სიტუაცია იყოს ხარისხობრივად ახალ ეტაპზე აყვანილი და ადგილი თუ გინდაც უმაღლესი თანამდებობის პირიდან დაწყებული და ქვემოთ მდგომი თანამდებობის პირებისთვის კორუფციასთან დაკავშირებით ძირფესვიანად იყოს აღმოფხრილი. პროცესი, როგორც აღნიშნეთ, დასრულებულია. მოსამართლემ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა, წინა სასამართლოს სხდომა კი 16 დეკემბერს 2 საათზე გაიმართება. სწორედ ამ დრომდე აქვთ ადვოკატებს შესაძლებლობა, რომ გაეცნონ საქმის მასალებს და მოამზადონ საკუთარი არგუმენტები ყოფილი პრემიერ-მინისტრის დასაცავად. მადლობა, ანა ბროლაძე იყო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში.